პანდემიის დასაწყისში ჩვენ ყველამ გადავუხადეთ მადლობა ერთად და საჯაროდ ადამიანებს, რომლებიც მაშინ უხილავ მტერს წინახაზზე ებრძოდნენ. დიდი დრო გავიდა და ვირუსის შესახებ მეტი ვიცით. ესეც მათი დამსახურებით. ნაწილი ემოციურად გადავიღალეთ, ნაწილს ნებისყოფა აღარ ყოფნის, ნაწილი სიმშვიდის შენარჩუნებას ცდილობს ამ ძიმე ამბებისაგან დისტანცირებით. მაგრამ ამ ადამიანების გზა გრძელდება და გრძელდება უფრო რთული გამოწვევებით, ამ ვითარების გათვალისწინებით და სტატისტიკის ფონზე. ახლაც მადლობა ჩვენს ექიმებს, იმ ადამიანებს, ვინც პაციენტების გადარჩენას და გამხნევებას ცდილობენ. როგორია მათი ყოფა და ცხოვრება ბოქსირებული განყოფილების კარს მიღმა? მანჩი გაბელიამ ეს დღეს თავად ნახა, საკმაოდ მძიმე სურათით გვერდება ახლა ეს პირდაპირ ეთერში. ფოქსირებულ განყოფილებებში ნანახი ჩვენ მიერ წარმოდგენილ ნამდვილად ყველა სცენარს აჭარბებს და არის ძალიან რთული. ამის ყურება ყოველდღიურად უწევთ მედიკოსებს, რომლებიც ამბობენ, რომ მათი რესურსიც კრიტიკულ ზღვარზე გადის. სულ საქართველოს მასშტაბით გვაქვს 8000 საწოლის მოძიების შესაძლებლობა კოვიდისთვის. აქედან 7500 ვიყენებთ, რჩება 500 და მხოლოდ დღეს გვაქვს 5700-მდე ახალი შემთხვევა, რაც შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად ძალიან საყურადღებოა, რადგან საწოლების რაოდენობა თითქმის ბოლო ზღვარზეა. დღეს მოგიყვებით ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკის მედიკოსების ისტორიებს, რომლებიც ჩვენთან ყოველდღიურ გამოწვევებზე საუბრობენ და ასევე იმედი გვაქვს, რომ მომდევნო დღეებში მოგვეცემა შესაძლებლობა მოგიყვეთ იმ მედიკოსებზე და იმ კლინიკებზე, რომლებიც კოვიდთან ბრძოლაში წინახაზზე უკვე თითქმის 2 წელია დგანან. უწყვეთ მძიმე რეჟიმში ჩვენ ვართ უკვე თითქმის 2 წელია. ჩვენს გვერდზე დგანან სანიტრები, ექთნები, დამხმარე პერსონალი, ჩვენც რაღაც გარკვეულ ზღვარზე ვართ. ქონია ჩვენ უმძიმესი პერიოდები, ხო ეს გრიპების პერიოდი, მაგრამ ესეთი მძიმე არ ყოფილა. ყველაზე თორნი რო გეხვეწება და ვერ შველი. ჩემი თვალით დანახული კოვიდი არის ალბათ ყველაზე საშინელი მოვლენა. უფრო რთული პაციენტები არიან, უფრო რთული ნაკადი შემოვიდა. გადიხარ, მაინც ფიქრობ, რამე ხო არ დააკელი. ზედაღამე პრაქტიკულად აქავარ. ანთა სახში ემოციას ვერ ვასწრებ, იმიტომ რომ ვიძინებ ეგრევე. კოვიდის წინააღმდეგ ბრძოლის 17 თვიან გზაზე ბოჭორიშვილის კლინიკის ყველა ექიმსა და ექთანს საკუთარი მძიმე ისტორიები აქვთ. ამ შენობის პალატები იყო ერთ-ერთი პირველი, სადაც პანდემიამ კარები შეაღო და მედიკოსებმა მათთვისაც უცნობი ვირუსის მკურნალობა დაიწყეს. გამოცდილება დაგროვდა თან დიდი, თუმცა ამბობენ, რომ ახალი შტამების მკურნალობა შეძენილი პრაქტიკის მიუხედავად ყოველდღიურად მძიმდება. ადგილები არა გვაქვს, საკმაოდ მძიმე კონტინგენტია. 5000 შემთხვევა საკმაოდ ბევრი არის. მანამდე არ იყო ესეთი. აი ამ დარტყმას ამდენი პაციენტის ჰოსპიტალიზაციას ფიზიკურად ვერ მოახერხებ. ვაპარაკიათ, რომ თითოეულმა ჩვენ ვიგრძელთ ის პასუხისგებლობა, რომ სხვას არ გადავდოთ, დავიცვათ თავი, აცრები ჩატარდეს და მოესწროს იქნებ უფრო მეტი იყოს აცრი, რომლებიც უფრო მსუბუქად გადაიტანენ ამ დაავადებას. ექიმების ყველაზე დიდი დარდი დამძიმებული და ვერ გადარჩენილი პაციენტები არიან. ვაქცინაცია არის ის, რასაც მედპერსონალი ახლა ყველაზე დიდი იმედით უყურებს. მათ პრაქტიკა მოჩვენა, რომ აცრილი პაციენტების შემთხვევაში შეუძლიათ მშვიდად იყვნენ. პირველი კოვიდ რეანიმაციის პაციენტები რომ მივიღეთ, რა ვიცი, სასწაული იყო რა, აი ემოცია ყველაფერი და ეს ყველაფერი მიყვება მთელი 2 წლის მანძილზე. ძალიან რთულია მძიმე პაციენტი, რომელიც უყურებ რო დღითი დღე. ზოგი მძიმდება, ზოგი წინ მიდის, მაგრამ როცა შენი ბრძოლა მიდის და პაციენტი გიმძიმდება, აუღწეველია. ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში ამ წუთებში 200-მდე პაციენტს მკურნალობენ, მათ შორის 21 მძიმეა. არ არის თავისუფალი ადგილი. ექიმებს საქმეს ურთულებს ბოლო პერიოდში სისხლის დონორების სიმცირეც. ძალიან ძნელი ხდება სისხლის კომპონენტების მოძიება, იმიტომ რომ დაავადებული ადამიანები დონორებად ვეღარ გვევლინებიან. საკმაოდ გაძნელებულია ჩვენი შრომა. ემოციურად ეს იმდენად მძიმეა. უკვე ჩვენთვის 2 წლის განმავლობაში ესეთ ფორს მაჟორულ სიტუაციაში ცხოვრება ყველაზე გატონასწორებული და ყველაზე ასე ვთქვათ, რა ვიცი, კარი ფსიქიკის მქონე ადამიანისთვისაც ძალიან მძიმეა. ის, რასაც აქ ბოქსირებული პალატებიდან რამდენიმე წუთით ჰაერზე გამოსული ექიმები ჩვენთან ყვებიან, რეალობის ნაწილია. მსგავს ბრძოლაში საქართველოს მასშტაბით ყოველდღიურად ასობით კლინიკის, ათასობით მკურნალია ჩართული. ისინი ვის იმედიც თავად გვაქვს, ახლა გვთხოვენ, რომ ვიფიქროთ მათზეც, რადგან ამ კედლებში რეალობა ტელევიზორში ნანახზე ბევრად რთულია.